მოდი ავიღოთ ეს matrica. Გვაქვს matrica, რომელიც ხედავთ არის 2-3-ზე, ხო? 2-3 სვეტი და მოდი დავთვალოთ ამ matricis 0 სივრცე. Ჯერ პრინციპში გამეორება გამოგვივა ყველაფრის. Ესე იგი 0 სივრცე ამ matricis, მოდი გავიხსენოთ რას წარმოადგენს. ეს არის სიმრავლე x ვექტორების, რომლებიც ეკუთვნიან ამ შემთხვევაში R3-ს და რომლებიც წარმოადგენენ აი ესეთი განტოლების ამონახსნს. Აი ეს არის 0 სივრცე A matricis. და მოდი დავთვალოთ, ამისთვის რა არის საჭირო? Ამისთვის უნდა პრაქტიკულად უნდა ამოვხსნათ, ხო, განტოლებათა სისტემა. მაგრამ უფრო მარტივი გზა ის არის, რომ მივიყვანოთ აი ეს matrica ეშელონის ფორმამდე და გაფართოებულ matricas რომ დავწერთ, აი მოდი ჯერ გადმოვწევ და უფრო კარგად გასაგები იქნება, რასაც ვამბობ. ესე იგი 2-1, 3, 4, 2, 6. ეს უნდა გამრავლდეს უბრალოდ 3 ერთზე ვექტორზე, ხო? აი ესე. და შედეგი იქნება 2-1-ზე matrica 0-0, ხო? ვიღებთ ნულოვან ვექტორს. და რადგან გაფართოებული matricis დაწერისას ერთ მხარეს ნულები გვაქვს, პრაქტიკულად სულ ნულები დაგვრჩება მაგ მხარეს და ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეშელონის ფორმამდე თუ დავიყვანთ აი ამ matricas, პირდაპირ მივიღებთ პასუხს. ესე იგი, მოდი გადმოვწეროთ აქეთ. ესე იგი გვაქვს 2-1 - უი, აქ -3 უნდა იყოს, 3 და მივწერე. -3 -4 2 და 6 და ახო ეს მოვაშორო გაფართოებული matrica მინდა, ანუ აქეთ გადმოვწეროთ 0-0 და მოდი დავიყვანოთ ეს თავის ფორმაზე, ესე იგი დავიყვანოთ ეშელონის ფორმაზე. ამისთვის მოდი ზედა სტრიქონს გავამრავლებ ერთმეორედზე. მექნება 1 - 1 მეორედი -3 მეორედი და ბარემ 2 ნაბიჯს 1-ში გავაკეთებ, ზედა სტრიქონს, აი ასეთ ზედა სტრიქონს გამოვაკლებ ქვედა სტრიქონს, ხო? ან მოდი სანამ მაგას ვიზამ. არ ვიზამ ეგრე. მოდი, კი რა გამოვაკლებ. ამას გავყოფ მოდი 4-ზე. უფრო მარტივი იქნება ესე. -1 იქნება ეს, ეს იქნება 1 მეორედი, ეს იქნება 3 მეორედი, ხო? და ისო დამოვიწყდა ეს, მეორე მხარეს გვექნება უბრალოდ ნულები. ну, იმიტომ რომ რა ოპერაციაც ჩაუტარე ამათ, მაინც დატოვა ორივე ნულად, ხო? კარგი, და ახლა მოდი მომდევნო ნაბიჯი იყოს სწორედ გამოკლება, ავდგები და პირველ სტრიქონს, რომელსაც იგივე ვტოვებ, -3 მეორედი, აქ 0. ესე გამოვაკლოთ პირველ, ან მიუმატოთ პირველ სტრიქონი მეორეს, იმიტომ რომ ეს მინუსი არის, ხო? აქ მექნება 0 და პრინციპში დანარჩენებიც იქნება 0. და აქაც 0-ს დამატებული 0 არის 0. ესე იგი რა გამოვიდა? გამოვიდა, რომ მივიღეთ ასეთი გამოსახულება. 1 - 1 მეორედი -3 მეორედი 0-0-0. აი ეს გამრავლებული x1, x2, x3-ზე ტოლი არის 0-0, ხო? ახლა, ქვედა ხაზი ინფორმაციას არ გვაძლევს, უბრალოდ თავისუფალი წევრების მოცემა შეუძლია, მეტი არაფერი, მაგრამ ზედა სტრიქონიდან შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია, რომ 1-ჯერ x1 - 1-2-ჯერ x2 - 3-2-ჯერ x3 უდრის 0-ს. ეს შეგვიძლია განსხვავებულად გადავწეროთ ასე. x1 არის ჩვენი პივოტ ცვლადი, დანარჩენები არიან თავისუფალი ცვლადები. ეს გამეორება ეს ყველაფერი, 1-2 x2 პლუს 1/3 x3. ხო? და პრინციპში შეგვიძლია ჩავწეროთ ეს უკვე ჩვენთვის აცნობი ფორმითაც. აი ასე, ანუ x1, მოდი ცოტა დიდს გავაკეთებ ამას. x1, x2, x3. რისი ტოლი იქნება? ვიცი რომ მეორე და მესამე ცვლადებია თავისუფალი ცვლადები. და ესე იგი, შემიძლია პირდაპირ, როგორც აქამდე გავიკეთებია და იმედია გახსოვთ, პირდაპირ ვექტორული სახით, აი ესე x2 გამრავლებული ვექტორზე, რომელიც მომცემს. რატო ვერ ვაკეთებ ზოგჯერ ამას? აი ესე იყოს, რა ვქნა. მომცემს თითოეულისთვის საჭირო რიცხვს აქ, ან მაგალითად x1 ვიცი რომ არის 1-2 x2 პლუს 1-3 x3, ხო? მაშინ აქ მექნება 1-2. მოდი ამას დავხურავ. ესე, ამას დამატებული x sami da ako nam kondes 1/13, ხო? იმიტომ რომ x1 არის 1/2 x2 + 1/13 x3, x2 თავისუფალი წევრია, ამიტომ 1-ჯერ x2 და 0-ჯერ x3, x3 თავისუფალი, ამიტომ 0-ჯერ x2 და 1-ჯერ x3. კარგი, ესე იგი მივიღეთ, მივდით საბოლოოდ, რომ 0 სივრცე ეს სიტუაცია ზოგადად 0 სივრცე არის, 0 სივრცე არის დაფარვა სწორედ აი იმ ვექტორების, რომლებიც გვაძლევენ ყველა შესაძლო ვარიანტს აი ამ ჩვენი ვექტორის. ესე იგი, ეს იქნება span ამ ორი ვექტორის. ეს არის 1/2, 1/0, ეს ერთი ვექტორი და 3/2, 0/1. ეს არის მეორე ვექტორი. და მოდი, ამასთან ერთად ბარემ ნახოთ რისიტოლი იქნება სვეთ სივრცე ამ მატრიცის. მოდი გავიხსენოთ რა არის სვეთ სივრცე. სვეთ სივრცე მატრიცის არის უბრალოდ დაფარვა ყველა იმ სვეთ ვექტორის, რომელიც გვაქვს მატრიცაში, ესე იგი ეს არის 2-4, შემდეგ -1, აიცა, ეს გავუკეთოთ, -1, 2 და -3, 6. მაგრამ აუცილებელი არ არის ეს ყველა დავწეროთ აქ, იმიტომ რომ ესენი თუ დაუკვირდებით არიან ერთმანეთის წრფივი კომბინაცია. კერძოდ, აი აქ ეშელონის ფორმაში მივიღეთ, რომ ესაა ჩვენი პივოტ სვეტი. ესე იგი, პივოტ სვეტის შესაბამისი სვეთ ვექტორი იქნება ერთადერთი ვექტორი, რომელიც არის ბაზისის ვექტორი, ხო? ანუ დანარჩენები არ არიან პივოტ სვეტები, თავისუფალი სვეტები არიან, ამიტომ მეტი ბაზისის ვექტორი არ გვაქვს, საბაზისო ვექტორი. ანუ მარტო ეს ვექტორი უკვე საკმარისია და დანარჩენი ვექტორები წარმოადგენენ ამის წრფივ კომბინაციებს და მართლა თუ დაუკვირდებით, მაგალითად ეს სვეტი რომ გავამრავლო ახლა -1/2-ზე მე მივიღებ აი ამას, ხო? და ასე შემდეგ. ამაზეც ზუსტად იქნება იგივე, ეს რომ გავამრავლო -3/2-ზე მივიღებ აი ამას. შესაბამისად, შემიძლია დავწერო რომ ეს სვეთ სივრცე არის პირდაპირ span მხოლოდ აი ამ საბაზისო სვეთ ვექტორის. და ბარემ რანგი, ანუ rank გავიხსენოთ, რას უდრის, პირდაპირ ვიცით რომ ეს არის იგივე რაც საბაზისო ვექტორების რაოდენობა და ესე იგი მატრიცის rangi არის 1. ეს ყველაფერი იყო გამეორება. ახლა, მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ცოტა ხნის წინ ვისწავლეთ რომ შეგვიძლია მატრიცას გავუკეთოთ ტრანსპონირება და მოდი ვნახოთ ამ ტრანსპონირებული ამ მატრიცის 0 სივრცე და სვეთ სივრცე როგორ გამოიყურება. ესე იგი, მოდი ავიღოთ A ტრანსპონირებული, რომელიც იქნება 3/2-ზე, თავიდან იყო 2/3-ზე, ახლა არის 3/2-ზე. და გამოიყურება მაშინ ტრანსპონირებული ასე, 2-4, -1, 2, -3 და 6. ანუ სვეტები, ანუ სტრიქონები გადაიქცნენ აი აქ სვეტებად, ხო? ახლა რა იქნება აქ 0 სივრცე? 0 სივრცე A ტრანსპონირებულის იქნება სიმრავლე x ვექტორების, რომლებიც ეკუთვნიან R2-ს და აკმაყოფილებენ აი ამ განტოლებას, ხო? აი ამ განტოლებას, აი ესე. მოდი ვიპოვოთ ახლა რა იქნება ეს. ამიტომ ავდგეთად დავიყვანოთ ისევ ეს ეშელონის ფორმამდე. ესე იგი გვექნება პირდაპირ აქედანვე დავიწყებ დაყვანას. ამიტომ პირველ და მესამე სტრიქონებს პირველს გავყოფ 2-ზე, მესამეს გავყოფ 3-ზე. მექნება ესე იგი 1 და -2. აქ მექნება იგივე -1 და 2 და აქ მექნება -1 და ასევე 2, ხო? და აი როგორც ხედავთ, საკმარისი არის ავდგე და პირველი სტრიქონი გამოვაკლო მეორესაც და მესამესაც რომ მივიღებ ზემოთ ისევ 1 და -2. აქ მექნება 0-0, აქაც მექნება 0-0. აი ესე გამოვიდა. ეს არის ჩვენი reduced row echelon form, ანუ ეშელონის ფორმა A ტრანსპონირებულის. და მაშინ ახლა შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს ეშელონის ფორმა გამრავლებული, ანუ ახლა 0 სივრცეს ვეძებთ, ხო? გამრავლებული x1, x2 ვექტორზე, ესე დავწერ, x1, x2, ხო? 3-2-ზე, 2-1-ზე, ესე რომ ყველაფერი კარგადაა. უნდა გვაძლევდეს 3-1-ზე ვექტორს, ესაა 0-0-0, აი ასე. და აქედან ახლა რა შეგვიძლია ამოვიღოთ ინფორმაცია? შეგვიძლია დავწეროთ აი პირველი სტრიქონის მეშვეობით, რომ x1 - 2x2 უდრის 0-ს. ანუ სხვაგვარად შეგვიძლია დავწეროთ, რომ x1, რომელიც არის ჩვენი პივოტ ცვლადი, ესაა აი ეს არის pivot sweat-ი და pivot სლადი შეესაბამება მას, არის 2x2-ის ტოლი. Ანუ შეგვიძლია დავწეროთ, ესე იგი, რომ 0 სივრცე a ტრანსპონირებულის იქნება, ეცა, ცოტა უკეთ გავაკეთო ეს. ხო უკეთ არის. x1, x2 ვექტორი, რომელიც ტოლია, ესე დავწერ. X ორჯერ, ანუ ძალიან მარტივად გამოვიდა პირდაპირ 2 1 ვექტორის 2 1 რატო? იმიტომ რომ x1 უდრის ორჯერ x2-ს და x2 უდრის თავის თავს, ხო? X ორჯერ 1-ს. Ну იგივე რაღაცა, რაც ზემოთ გვეწერა. და პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს არის span ვექტორისა 2 1, ხო? იმიტომ რომ 0 სივრცე არის span სწორედ ესეთი ვექტორების. და ბარემ ვიპოვოთ, მოდი, sweat სივრცე a ტრანსპონირებულის. ეს რა იქნება? ეს იქნება span ну ცხადია მისი ყველა სვეტის, მაგრამ წეღამ თქვით რომ ბარემ შეგვიძლია ავიღოთ მხოლოდ საბაზისო სვეტ ვექტორი და ვიცით რომ მარტო ერთი საბაზისო სვეტ ვექტორი გვაქვს, იმიტომ რომ ერთი პივოტ სვეტი გვაქვს, შესაბამისად აი ეს იქნება საბაზისო სვეტ ვექტორი. ანუ ამ ტიპითაც შეგვიძლია გავაკეთოთ სპენინგი ამასთან ერთად, მაგრამ ზედმეტია ეს უკვე არ გვჭირდება. ამიტომ პირდაპირ ეს იქნება, არ დაეტევა ასე და მოდი ცოტა უფრო დიდ სვეტს გავაკეთებ. ეს იქნება 2 -1 -3. ესე იგი, ასე გამოიყურება ამ ტრანსპონირებული მატრიცის სვეტ სივრცე და მისი 0 სივრცე. ეხლა თუ დავგვირდებით, აი ეს, ხო, არის სვეტ სივრცე, ჩვენი ტრანსპონირებული ამ მატრიცის, მაგრამ დავგვირდეთ იმას, რომ აი ეს სვეტ ვექტორი, რაც A ტრანსპონირებული მატრიცის სვეტია, რეალურად წარმოადგენს თვითონ საწყისი ამ მატრიცის სტრიქონს, ხო? ანუ აი ეს სტრიქონ ვექტორი ისევე შეგვიძლია ჩავთვალოთ, ანუ ამას შეგვიძლია დავარქვათ სტრიქონ ვექტორი, რომელიც ფარავს, ან რომელიც წარმოადგენს ტრანსპონირებული A მატრიცის სვეტ სივრცეს. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, და ეს საკმაოდ ზოგადი დებულება, ესე გამოვიდა, ანუ ამ შემთხვევაში კი ნახეთ რომ მოდით, მაგრამ ძალიან ზოგადი რაღაცა, რომ სვეტ სივრცე რაღაცა ტრანსპონირებული მატრიცის უდრის ამავე მატრიცის, მოდი ეს დავწერე, ამავე A მატრიცის სტრიქონ სივრცეს. ანუ მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, გვაქვს რაღაცა მატრიცა, სადაც სვეტ ვექტორების ტრანსპონირებაა გაკეთებული და ეს არის სტრიქონ ვექტორები მიღებული შესაბამისად და ანუ ზუსტად იგივე ვითარება არის აი აქ, ესე. ზუსტად იგივე ვითარება აქ, ანუ გვაქვს ტრანსპონირებული A მატრიცა და ერთის მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი მისი სვეტ სივრცე უდრის spans, ანუ დაფარვას მისი აი ამ პირველი საბაზისო სვეტ ვექტორის, მაგრამ ეს სვეტ ვექტორი ამ A ტრანსპონირებული მატრიცის რეალურად წარმოადგენს სტრიქონ ვექტორს აი ამ A საწყისი მატრიცის. შესაბამისად, ჩამოვიდა ქვემოთ, სტრიქონ სივრცე შემოდის ასეთი ცნება, რომელიც განიმარტება საწყისი A მატრიცის სტრიქონ ვექტორების მეშვეობით და ეს სტრიქონ სივრცე უდრის ტრანსპონირებული A მატრიცის სვეტ სივრცეს. ახლა მოდი დავუკვირდეთ 0 სივრცეს კარგად. ესე იგი, 0 სივრცე, ანუ ისევ ტრანსპონირებული მატრიცის 0 სივრცეზე ვსაუბრობ. ერთის მხრივ შეგვიძლია ჩავწერო, რომ უბრალოდ არის აი ასეთი განტოლების ამონახსნი, ხო, პრაქტიკულად x ვექტორების სახით. მოდი აი რა მოხდება ახლა თუ გავაკეთე ამას ტრანსპონირება ორივე მხარეს. ორივე მხარეს თუ ტრანსპონირება გავაკეთე, გვახსოვს ალბათ, რომ როცა ნამრავლის ტრანსპონირებას ვაკეთებ, იგივეა რომ მამრავლობის ტრანსპონირება გავაკეთო და თანმიმდევრობა შევცვალო ნამრავლის. ანუ მექნება x ვექტორის ტრანსპონირება გამრავლებული A ტრანსპონირებული მატრიცის ტრანსპონირებაზე უდრის ნულოვანი ვექტორის ტრანსპონირებას. ახლა ეს რას წარმოადგენს? ну, აქეთ დაგვრჩება ჩვეულებრივად x ვექტორი ტრანსპონირებული, A ტრანსპონირებულის ტრანსპონირებული ისევ არის A, ხო? და მარჯვენა მხარეს დაგვრჩება 0 ვექტორი ტრანსპონირებული. Ну, კი ბატონო, ესე იგი, მივიღეთ აი ესეთი გამოსახულება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ 0 სივრცე, ესე იგი, დავწეროთ განმარტება ისე, 0 სივრცე A ტრანსპონირებული ვექტორის შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც სიმრავლე ისეთი x ვექტორების, რომლებიც წარმოადგენენ ასეთი გამოსახულების ამონახსნს, ხო? ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტი არის ისეთი x ვექტორების სიმრავლე, რომლებიც წარმოადგენენ ასეთი გამოსახულების ამონახსნს. ანუ ეს ორივე ვარიანტი არის სავსებით სამართლიანი. ეს არის ორი ვარიანტი. Ამას უწოდებთ აი თუ დავგვირდებით, აქეც ხომ სტანდარტულად ხომ გვეწერა ასე ax-ი უდრის 0-ს, მაგრამ მეორე ვარიანტი არის x-ის ტრანსპონირებული გამრავლებული a-ზე უდრის 0-ს და რადგან ესენი ტოლფასი არის, ანუ ეს იყო ჩვეულებრივ არატრანსპონირებული მატრიცის შემთხვევაში. Როცა ტრანსპონირებული მატრიცა გვაქვს, რადგან ტრანსპონირებული მატრიცა გამრავლებული x ვექტორზე იგივე ტოლფასი არის იმისა, რაც აი ეს ჩანაწერი და აქ x-ი მარცხნივაა. Ამას სხვაგვარად ეწოდება a-ს მარცხენა 0 სივრცე. Მარცხენა 0 სივრცე, იმიტომ ეწოდება, რომ მარცხნივ წერია ამ შემთხვევაში ის ვექტორი, რაზეც მრავლდება a. ნუ ცხადია, მე სვეტის ნაცვლად სტრიქონად იქცევა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? თავი ის არის, რომ სახელი და ტერმინი ვიცოდეთ ამის. და ახლა რატომ ვილაპარაკი ამდენი სვეტ სივრცეებზე და 0 სივრცეებზე? იმიტომ რომ თუ დავგვირდებით მატრიცის სვეტ სივრცე და 0 სივრცე და მისი ტრანსპონირებული სვეტ სივრცე და 0 სივრცე საკმაოდ განსხვავებული სიდიდეები არიან. აი მაგალითად ახლა რომ ავიღე, თუნდაც აი ეს მარცხენა 0 სივრცით რომ დავიწყოთ. ესე იგი, სად იყო? აი ხო, აი აქ. ეს a ტრანსპონირებული 0 სივრცე რადგანაა, ეს არის იგივე მარცხენა 0 სივრცე, აქაც მოდი მივაწერა, აი ეს არის იგივე რაც მარცხენა 0 სივრცე, ხო? და წარმოადგენს წრფეს ერორში. Am dros, tu დავგვირდებით, რა იყო 0 სივრცე საწყისი მატრიცის, აი ეს არის საწყისი მატრიცის 0 სივრცე, რომელიც წარმოადგენს სიბრტყეს R3-ში. Ძალიან განსხვავებული რაღაცებია. Ანალოგიურად, შევხედოთ სვეტ სივრცეს, ამ შემთხვევაში ეს არის წრფე R3-ში, როცა გვაქვს ტრანსპონირებული სვეტ სივრცე, ეს არის წრფე R3-ში და როცა ვიპოვეთ სტანდარტული მატრიცის არატრანსპონირებული სვეტ სივრცე, ეს არის წრფე error-ში. ესე იგი, გამოდის რომ მატრიცის სვეტ სივრცე და 0 სივრცე განსხვავდება მისი ტრანსპონირებულის სვეტ სივრცისა და 0 სივრცისგან და თან ძალიან ესეთი შემთხვევითი ხასიათის განსხვავება არ აქვს, კონკრეტული ლოგიკით განსხვავდება და მაგას ნუ მომდევნო ვიდეოში გავარჩევ, მაგრამ მიდოდა რომ ეს აქ უკვე დაგვეწყო და გვეჩვენებინე. ორი ძალიან განსხვავებული რაღაცაა, ну просто 4, მაგრამ ხო, ანუ ორი წყვილი არის ძალიან განსხვავებული რაღაცების, მატრიცის სვეტ სივრცე და 0 სივრცე და მისი მისი ტრანსპონირებულის სვეტ სივრცე და 0 სივრცე. და ერთი რამეც მოდი, დავუკვირდეთ ახლა ranks, უბრალოდ ranks, რომელიც ინგლისურად არის rank. გაუსერთმანეთ და ზოგჯერ მეშლება. ესე იგი, ვიპოვეთ რომ ეს არის 1 სტოლი, ხო? ანუ ამ მატრიცის რანგი არის 1 სტოლი. ახლა მოდი ვნახოთ ამ მატრიცის ტრანსპონირებულის რანგი რა იქნება. როგორ ვიპოვეთ ამ მატრიცის რანგი? თვით მოდი დავიყვანოთ ეშელონის ფორმამდე, დავიყვანეთ და მე ვნახეთ რამდენი პივოტ სვეტი გვაქვს. მე ეს პივოტ სვეტი ცხადია შეესაბამება საბაზისო ვექტორს, ხო, ან ბაზისის ვექტორს და თქვით რომ ერთი ცალი ბაზისის ვექტორია, ესე იგი გვაქვს რანგი 1. ახლა ანალოგიურად ტრანსპონირებულში დავიყვანეთ ეშელონის ფორმამდე, ვიპოვეთ რომ 1 ცალი პივოტ სვეტია და 1 ცალი საბაზისო, ან ბაზისის ვექტორი. შესაბამისად, გამოვიდა რომ აქაც რანგი არის 1, ისევე როგორც არატრანსპონირებულ შემთხვევაში და ეს ზოგადად არის ჭეშმარიტი დებულება, რომ რანგი რაღაცა მატრიცის ტოლი იქნება მისი ტრანსპონირებულის რანგის. და ეს შეიძლება აი ასეც დავინახოთ რაღაც დონეზე, რომ როცა ვეძებ რანგს მატრიცის. Ну, კითხულობ აი როგორც თქვი, რამდენი პივოტ სვეტი მაქვს და შემდეგ მაგდენი, ესე იგი, ბაზისის ვექტორი მაქვს და ამიტომ ეგ არის რანგი, ხო? ახლა ზუსტად იგივე რომ ვქენი ტრანსპონირებულში და ვთქვი რომ აი ეს სვეტი წარმოადგენს მის ბაზისის ვექტორს. რეალურად ეს სვეტი ზემოთ ხომ არის ამ მატრიცის სტრიქონი. და როცა ამ მატრიცა დავიყვანე ეშელონის ფორმამდე, ვნახე რომ მარტო ეგ სტრიქონი შეიცავს პივოტს რეალურად, მარტო აი აქ გვაქვს პივოტი, ანუ თავისუფლად შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ აქ რომ გვაქვს ორი სტრიქონი, ესენი დავინახეთ რომ ერთმანეთის წრფივი კომბინაციები იყო, იმიტომ რომ ქვედა განულდა. ესე იგი, ეს სტრიქონი დამოუკიდებელი სტრიქონია და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს სტრიქონი რადგან წარმოადგენს, ანუ იგივეა რაც as ტრანსპონირებული სვეტი, პირდაპირ შემიძლია აქედან, ანუ თქვა რომ ჩანს, რომ a ტრანსპონირებულს ექნება ასევე მხოლოდ და მხოლოდ 1 ბაზისის ვექტორი, იმიტომ რომ ეს გადაიქცევა იმის სვეტად და ვიცით რომ იქ 1 სვეტი გვაქვს ასევე ბაზისის ვექტორად და 1 პივოტიანი სვეტი გვაქვს. აქ არის 1 პივოტიანი სტრიქონი, იქ იქნება 1 პივოტიანი სვეტი. ასე რომ აშკარად ჩანს, რომ რანგები უნდა ემთხვეოდეს მათი. და მოდი მომავალ ვიდეოში ცოტა კიდევ უფრო დაგვილაგდებათ ან ეს ყველაფერი, ახლა ბევრი ინფორმაცია მოვიდა. Ცადოთ და შევადაროთ როგორ გამოიყურება ვიზუალურად 0 სივრცეები და სვეტ სივრცეები მატრიცის და მისი ტრანსპონირებულის.